Приветствую вас, друзья. Много салмы ведь мне гобребо. Счастлив бедный всех, кто хочет. Ром хедавимат. Висят схоры ваши бевры, а мы с михсе вас урс. Тхэс чем с архсе саубарик реба менеджмент зэ. Да, рад к вам, да. Миндак тховод, арда гавицлэ, да, ажирот камоцерис хилакс, имитом бром дзалиян серьезул тема зэ икнеба саубари. Да шедегат, ткуэни потенциалис гахснас шедзлепт. Да, ажирет хилакс, сада царис зари, Нимисатвисром, Рогорский Кулау Мекнеба Этери, Ткенс, смартфон за дай наход чеми газрахва. О моем намерении. Вот. Да, еще гвидзли дискуссия гавмартот. Более того, упрометиц, ойлас витрел дискуссия зе. Чем ты залиан Мишелония, Ткенни Азрис Содна, да и рамин да гитхрат, а мастан да гавшире бит. Тарас чем октавазер трес, трес, первый рыкши, арна да гавиц лесром. Оретас от Дайртицлис Рва Януария Трес Параскевия. Вот. Сегодня хвалки. Израильский Шабатия. И я вдруг Трес Шентхуевит Випове. В Ютубе на Чеми Гамослобис видео Чана Цереби. Ромлепса Зустат Оцицлис Синхонда Адгили. Когда я... Машина Роца. Ахал газрдепс банкши мосонеба сарвазлевди. В банке и в стилобди. Добивался от них гоньери пикреби моэтанат. Чебамде и мастан дакавширеби турогор чобие банкис моцоба. Кетвы трисит фаминда. Огонт ар даутрил мандеби. Я посмотрел Хвела видео армина хавс. Они не были из видео голови. Машини мисатвис арчамицерия. Ром винмес хурадрабите хуребина. Это проблема. Тогда не было YouTube. Машина арц YouTube его, да сайт от Арико социальных рикселеби. Они сумбурны. Ареул да реули чана церебия. Для тех, Маграм, кому дано... Има твисвин стаджилдой вулия ничи тиша ос миллионы бида миллиардеби, эс срулет пазда удебели информация. Надо дослушать... Хвелапери болом дэм да мой спинот да чацвет пилософиес. Гетвит сразевла параговди. Говорил на каждом... Титуэл им семинарзе. Когда Роца, у нас было 300 банкши, самаси, как опили бы конда, да Роца, ведзеб дикзас, как сделать турогур кавхаду, банки цармате були. Из кавхада гиде цармате були. И продал... Вот, Видео рулепши на халти махал газрдепс, мат интеллектс, соплечков, мат шесазлеблобепс. Их интеллектуал, их возможности. И чем сосать, рад к вам, да? За 750 рад срва с ормоздат миллион долларов и гидес. И мы добром пакту приват. Только мат и синий гидес, винц, кавзарте. Среди ребят, которые сидят в зале, дарбаши зис гетруит. Скажу, вот, Магалитат. Ну, сидит, во-первых, зис Денис Баси, да, птенчик, Бардри. Которого я хотел Пикров диром, чем еще лист маги врат, и сих не буду, банки стам жду маре. Вот, я считал, мимо Чендаром, ну, он одно время, Руца, чеми, в то время, когда вы увидите... Семинары бы его чатцеры, или машин джер Аркопила, Диди Адамиани, и Митомбром, машин Украинаши, чеми банкис Mastercard сатавеши Аредга. Маграм, Залиан Каргат, вот, но он ми шел очень круто. Умница. Хочаги. Потом я сделал его... Чендагис Киевис Сакалаква администрации супросис Муадгиле Гавхаде. Главы Киевской городской администрации. Это хоми гивея, рад министр из посты. Сопляка. Лациряки. Ну, тогда он уже был. Тумца маши лацираки агарику, албат. Отстат хутвэти цвисих не бода. Да, тогда вот... Да из семинара би маши нико чацерели, роца... Молодец. Из царян ахал газарда его. Он даже и не Масар цахсус. Как это... Рогор хне бода из хвилапери. Там же сидит Ирена Кильчицкая. Ирена Кильчицкая. Эти люди никакого... Амхалс Аранарика в Шириаракс. Сабанко Сакмистан, Банграм. Гмертма и сини бизнес из Ничи Даджилдова, да мэ виповеси. Иде в рандене мэ Адамиани Атарац. Причем есть Сакмаут серьезули Асак из Халхи. Такого серьезного... Роблемац... Шедзлес Тавис Гамочена, да миллионы еще вес. Никто миллион. Трес Арцерт Мадгас Агарвахсова. Шедзлес Мамиксенове, где с Маграмом Ковалишен Ховистис, а Мишесехем Арсат Арцерет. Арада Арцерт и Мадгар Истрит, Суди Арафери Гамикетеби Агарда и Мисаром, Беври Мадгани, Украины, история Шишеви Хуане. Потому что... Радган Киеви. Киев это... Амасуке Сакартвелос Фижамов. Увралот Калаки Киерарис, Мтели Сахам Типуа. Сакартвелос Дидицкия.
Да упро мети уфлеба мошилеба мконда видре საქართველოს პრეზიდენტს აქვს. Диах. Вот из этих вот. А из бичები და გოგონები. И девчонок я делал. Диди ადამიანები გავხადე. Ну, правда, бизнес ისე მოწყობილი. Люди, которые რომ ადამიანები, რომლებსაც ბიზნესმენი ზრდის, დროთა განმავლობაში ფიქრობენ, რომ თვითონ მიაღწიეს ყველაფერს. И это всегда. Ყოველთვის ასე ხდება. И тех, кто имат винс, чем и дрэвандели лекциების წყალობით გაიზრდება. Да მდიდარი ადამიანი გახდება. Пусть გაითვალისწინონ, რომ ეს ფანტაზიებია. Что кто-то вам фантазия, რომ ის ადამიანები, რომლებსაც ზრდით, თქვენთან ვალში არიან. Способные люди. Ту ნიჭიერი ადამიანები არიან, აუცილებლად დაკტოვებენ. Да и фикребен, რომ მათ გაშოვნინეს ფული. Ара. Чеми лекциები იმათვისა, ვისაც თვითონ შეუძლია ფულის შოვნაც და ახალგაზრდების ფეხზე დაყენებაც, როგორც ამას მევაკეთებდი. Да чуди არ არის, რომ ნიჭიერი ადამიანები მიდიან. Товария ассавло да ачвено. Показать рарис и профессионализми. Сожалею, что не все. Да ратком да сам цухаро, რომ ყველა ჩემი ვიდეო რგული და ჩანაწერი არ არის მოთხოვნადი, მაგრამ ბევრი მეკითხება, როგორ გავხდე მდიდარი ადამიანი, რა უნდა გავაკეთო ამისთვის. ჩემი ვიდეო რგულები ნახეთ. Да ту бизнесмени хат, да ту ღმერთისგან ხარ დაჯილდოებული. Люди получают. Ღმერთისგან ხომ ადამიანები სრულად სხვადასხვა თვისებებს იძენენ. Зоги мхатвария. Ан композитори. Ისინი არაფრით არ ჩამოვარდებიან ბანკირებს, ან ჩემნაირ ადამიანებს, აბსოლუტურად არაფრით. ყველას თავისი გზა აქვს. Вот со мной работает. Чендарита мушаობს ქალბატონი, რომელიც следит за ჩემს ბიზნესში წესრიგს იცავს. მას ორი უმაღლესი განათლება აქვს. უკრაინიდანაა. მაგრამ ის ქალბატონი ამას ჩემზე უკეთ აკეთებს. მას ამის ნიჭი აქვს. Мадлоба ღმერთს, ხელფასიც კარგი აქვს. $3,500 და კიდევ ბევრ რამეს ვაძლევ. ის ღარიბი ადამიანი აღარ არის და რაც თავარია. მის სამუშაოს ვაფასებ და ეს მასაც მოსწონს. Ну, მაგრამ ახლა ამაზე არ მინდოდა საუბარი. В роликах ხშირად მომდის ხოლმე, რომ თემას გადავუხვევ. ვიდეო ჩანაწერებს ვერ გაიაზრებ თუ ბოლომდე არ მოусმენთ. მაგრამ თუ ბოლომდე მოისმენთ და გაიგებთ, რაზე ვსაუბრობ. Мзад вар თქვენთან дискуссия გავმართო. И помочь да ახალ ბიზნესმენებს დაвихмаро განვითარებაში. Ну ещё читайте. Кидев ჩემი цигни заикитхет ауцилеблат. Вот. Ай. У меня есть. Асети цигни макс. Говорит, показывайте. ჩემი თანაშემწე დაშა მეუბნება цигни აჩვენეთ ხოლმეო. Цигнис сатаурия. Дежури история. Сейчас я. Мале ახალ романс გამოვცემ სრულად. Уцнаури сатаурия ექნება. Дико совершенно. Я მე ის ადამიანი არ ვარ, ვინც კანონს არ გვევს, მაგრამ მინდოდა ციგნში საბჭოთა კავშირის ის დრო და ახალგაზრდა ბიჭები აღმეწერა, რომლებმაც ჩემზე დაუვიწყარი შთაბეჭდილება მოახდინეს. ფიქრობ, ისინი საბაზრო ეკონომიკის პირობებში ძალიან ბევრს მიაღწევდნენ. Ну, и там я სიყვარულზეც იქნება მოყოლილი, ღალატზეც და მკვლელობებზეც კი. Но это всё. Маграм, титкмис ყველაფერი. Реальных фактов здесь დაფუძნებული, ოღონდ მე არ მეხება. ცხოვრებაში არავინ მომიკლავს. Да მიმაჩნია, რომ ნორმალური ადამიანი სხვა ადამიანს ვერ მოკლავს. Но я Маграм захотел მომინდა რომანის დაწერა. Не знаю. Არ ვიცი, გამოვა თუ არა, მასში я თელი ჩემი სული და გული ჩავაქსოვე. Называться он будет преступление. მისი სახელწოდება იქნება დანაშაულები, რომელთა ჩადენა ვერ მოვასწარი. მთხრობელი იქნება პატარა ბიჭი, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს ცხოვრობდა და მისი მომავალი წარმოვიდგინე და ისეთი მოდელი შევქმენი თუ რა წინსვლა შეიძლებოდა ჰქონოდა გიჟური ამბიციის მქონეს პატარა ბიჭს საბჭოთა კავშირში, ტოტალიტარულ სისტემაში, რომელშიც ჩემი ცხოვრების საუკეთესო წლები გავატარე. Когда вы будете смотреть ролики, нахал чемс ჩანაწერებს საბანკო მენეჯმენტზე. ბევრი ახალგაზრდის სახე დაიმახსოვრეთ. თითქმის ყველანი მილიონერები გახდნენ. ზოგი ბანკის თავმჯდომარე გახდა, ზოგი საზღვარგარეთ წავიდა და იქ მუშაობს. ისინი ყველგან სჭირდებათ. Вы увидите, თქვენ დაინახავთ, როგორ გამოვწურავ ადამიანს მის ღირსებებს. Все его достоинства.
ვუყურებ მას და გამომაქვს დასკვნა. ვიმუშავებ მასთან ერთად თუ არა. ნახავთ ამბავს, როგორ შენდებოდა ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ბანკი, ერთ-ერთ ყველაზე დიდ ევროპულ ქვეყანაში. Машин ახალგაზრდა ვიყავი, ცხოვრობდი ფანტაზიით. Жил фантазиями о том, что Украина не будет такой, как она есть сейчас. Тогда не было. Машин есть проблемы арико. Тогда не арико было этой ужасной коррупции и издевательств. Да, аравин იგდებდა აბუჩად მოხუცებს. ყველაფერი სხვა გვარად იყო. მაშინ პარლამენტის დეპუტატი ვიყავი და შემეძლო უკრაინის ისტორიაზე მომეხდინა ზეგავლენა. პარლამენტში შემქონდა კანონპროექტები, რომლებიც უკრაინის პარლამენტს არ დაუმტკიცებია და მხოლოდ დაახლოებით 10 წლის შემდეგ მივხვდი, რატომ არ დაამტკიცეს ეს კანონები. იმიტომ რომ პარლამენტში ბოროტმოქმედები ისხდნენ. მე კი მეგონა ეს მოდათ რა მინდოდა. ერთადერთი რამაც პარლამენტში სახელი გამითქვა არის ის, რომ ვამბობდი და ამას დღესაც ვამბობ, არ დაგავიწყდეთ მშობლებთან დარეკვა. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება გააკეთოთ დღეს ჩვენს გაუბედურებულ ქვეყნებში. მაშასე მეგობრებო, ყველაფერი გითხარით, არ მინდა ბევრი დრო წაგართვათ, ყველანი მიყვარხართ და წარმატებას გისურვებთ. და ვისაც გინდათ რომ გახდეთ ბიზნესმენი, Если вы поймете, о чем я там ლაპარაკობ იმ ვიდეო ჩანაწერებში. И зададите вопрос. Შემდეგ კითხვებსაც თუ დამისვამთ, აუცილებლად გახდებით კიდეც წარმატებული. Миллионы ваши уже близко. Ткენი მილიონები უკვე ახლოსაა და ნუ დაგავიწყდებათ. რომ მე აღმოვაჩინე ყველაზე მოკლე გზა თუ როგორ შეიძლება გახდეთ მდიდარი ადამიანები. კიდე ქართველი იყოთ, კიდე უკრაინელი. ჩემს გუნდს სჭირდება ადამიანები საქველმოქმედო პროექტებისთვის. Пирадат вимушавеб. Титул თქვენგანთან და пирадат გასავლით. Сорат, როგორ უნდა აშენოთ ბიზნესი. Сакме. Бизнеси пули არ არის, ბიზნესი საქმეა. Я буду сказать. Титул თქვენგანთან. Цалке вимушавеб, მაგრამ авирჩევ ყველაზე ნიჭიერებს და ძალიან კარგ პირობებს შევთავაზებ. Да миჯერ. Миллионები ძალიან ახლოსაა. Ну, а всем же Дарчинец ки ухмеებსა და ყველაფერ საუკეთესოს ვუსურვებ. კიდევ ყველარი მიყვარხართ. არ მინდა თქვენთან განშორება, მაგრამ რას ვიზამთ? უყურეთ ამ ვიდეო ჩანაწერებს. რამდენიმეჯერ გვერდზე გადავდე, მაგრამ დღეს უცებ მივხვდი. А сегодня я понял, боже. ეს ხომ? Это золото. ნამდვილი განძია. მსგავს ვერაფერს ვეღარ შევქმნი. Им ინფორმაციას, რომელსაც იქ ვაწვდი მსმენელს, ახლა ვეღარ მოგაწვდით. ის ენერგეტიკა, რომელიც მაშინ მქონდა, ახლა აღარ გამაჩნია. კარგი მორჩა დავივიწყოთ და დავასრულოთ. წარმატებას გისურვებთ, დღეს კიდევ მექნება გამოსვლა, თქვენ კი კარგ დღეებს გისურვებთ, ყველანი მიყვარხართ. როგორ იქნებოდა პრავექს ბანკი? რას ვაკეთებთ მთელი დღე ბანკში? გამუდმებით რისკების გაანალიზებას ვახდენ. ნებისმიერი თქვენ მიერ ნათქვამი სიტყვა, თუმცა შეიძლება ჯერ ჭკვიანური ვერაფერი ვერ თქვათ. კიდევ ერთი ან ორი თვე. იმათ ვინც მუშაობს მაშინვე ერთი კუთხით შევხედავ და მივხვდები რა შეგვიძლია. ამიტომაც მოვიფიქრე მთელი რიგი საინტერესო მენეჯერული გადაწყვეტილებები. დაფიქრებ რომ ბევრად უსწრებ სხვა ბანკებს რისკების საკითხებში. თუმცა მაინც არ ვართ დაცულები ამ პრობლემებისგან. სერიოზული რისკები მაინც არსებობს, ანუ რისკები ყოველთვის იქნება. მაგრამ სისტემის შენარჩუნებას შევძლებთ და უზრუნველყოთ გარანტია, რომ გვექნება მაღალი შემოსავალი, მაღალი სოციალური სტატუსი, პატივისცემა და დანარჩენი მხოლოდ ერთი პირობით, თუ ჭკვიანები ვიქნებით. უყურეთ ჩანაწერებს ქვევით მითითებულ ლინკზე.